თბილისში ბევრი სახლია. Ძალიან ძველიც და შედარებით ახალიც. Ყველას გამორჩეული ინდივიდუალური ხასიათი აქვს, როგორც ადამიანებს. Სახლები თბილისში დროსთან ერთად იცვლებოდნენ, როგორც ადამიანები. Ახლა სხვა დროა. Დღეს ადამიანი ყველგან არის, ყველაფერს ასწრებს, ყველაფერი იცის. Ცხოვრების ტემპი სულ სხვა სიმაღლეზე აიყვანა. Შესაბამისად, მას სხვანაირი სახლი სჭირდება. Თან ისეთი, რომ ქალაქის ცენტრში მშვიდად იცხოვრებს. Თან ისეთი, რომ უკომპრომისოდ გადაწყვიტოს მისი არჩევა. Თან ისეთი, რომ სინთეზურად ვითარდებოდეს იქ ცხოვრებისას. Თან ისეთი, რომ მის სურვილებს ყოველფეხის ნაბიჯზე პასუხობდეს. Საინტერესოა, არსებობს ასეთი სახლი. Არა. Და სწორედ ამიტომ ჩვენ ავაშენებთ ასეთ სახლს, როგორც თბილისში იდეალური საცხოვრებლის სიმბოლოს. Citizen-ი, იდეალური სახლის სიმბოლო.